ნათია ლაშა ვარ. ლაშა ჟოზე. პაროლი გითხრა? ვიღებთ ორ კვერცხს, მსქვილს, შაქარს, ვთქვებთ, თქაფთქუფ, თქაფთქუფ, თქაფთქუფ. ხო, მე ვყოფილვარ, ხო. მომისმინე ახლა რა ქენ დარეკა იმან. ხო, ესე იგი 6 საათზე ბარში ვხვდებით, ხო? კარგი, წავედი, კარგი. თექლა კიდე არ შემოსულა? არა. რას აკეთებს ამდენ ხანს აივანზე? ქვევით კაცები არიან, ხო? და ეტყობა იმათ ეპრანჭება. თექლა, ამდენ ხანს აივანზე რას აკეთებდი? ორი პერანგის გაფენას ამდენი დრო უნდა? არა ელენე, იცი რა მზე იყო და გადავწყვიტე გავირუჯები მეთქი და ხო იცი როგორ მიხდება მე რუჯი. ხო, ძალიან. აი ელენე, გახსოვს შაშან ზღვიდან რო ჩამოვედი, როგორი გარუჯული ვიყავი, ყველა მე მიყურებდა. შაშან ზღვიდან რო ჩამოხვედი თექლა, ისეთი დამწვარი იყავი, რომ ხალხი მიყურებდა და აი გინდა აუზზე წავიდეთ და გავირუჯოთ. აუ ხო, რა კარგია წავიდეთ აუზზე. აუ ხო, ლაშა შენ არ გინდა? აუ ხო. თან თექლა ლაშა საცურავ კოსტიუმით რო იქნება, მაგრად გავერთობით. ნუ ნუსაც რო უთხრათ წამოვიდეს არ გინდა? მათემატიკა სხვა დავწერე რა. კარგი, ნიკა, მოემზადე, აუზზე მივდივართ. უნდა მაყვინთავოთ? არა, ნიკა. აბა უნდა დამახრჩოთ? არა. აბა მაღლიდან უნდა გადმომოგდოს წყალში მუცლი? ნიკა, საიდან მოიტანე? მიდი, მიდი, რა ვიცი, ორი წელია წესი რა დგას, არ წაგიყვანივათ ხან ჩემ თავს ასე მინებ ისა ესა. კარგი, მიდი, მოემზადე, წავიდეთ აუზზე, მიდი. და ნიკა, ის რა ქვია, კამერა არ დაგრჩეს. რაც მინდა კამერა, ლაშა ხო მოდის. რა რა იყო ახლა ეგ? რა ვიცი, ფსუქნები ხო არ იძირები? ეხლა ელენე, აი ცოტა კიდე გავირუჯე, შეხედე? აი. აა. მე რა შემიძლია დავიტანჯე რა. ვაიმე, კიდე მივარტყი ხო? თექლა, როგორ ახარ? ისა ელენე რა კარგია სახლში რო დავხვდი, რაღაც უნდა გკითხო შენ. მიდი. მომისმინე, რა მაინტერესებს? ბორს რეჰანი უნდა? არა პა. არა, კარგი. მაშინ არაფერი არ მინდა. წავედი, კარგად იყავით. მარტო გავალ სახლში, კარგი. ისა პაატა, აუზზე მივდივართ და არ წამოხვალ? აუზზე? ხო, კარგი იდეაა. აუზზე! მაგარია, ხო. მაგარია, აუზზე ძალიან მაგარია, ხო. წამოვალ, აბა რას ვიდო. ესე იგი შენც მოდიხარ, მაშინ მეც მოვდივარ. ხო. თექლა, შენ ხო ისედაც მოდიოდი. ხო, მაგრამ ეხლა უფრო მოვდივარ. ლაშა, რას ვიზავ, იცი? იმას ჩავისმო, რა ქვია, ჩემ სასურველ ტრუსებს, რა მაგარია, ხო? ლაშა, მოდი. მიდი, აბა რა. ხო. კარგი ვეტყვი. რა ისა, პაატა, ბატონო. იქნებ ის სამკუთხედის საცურაო ტრუსები არ ჩაიცვა რა. ნუ კარგი, არ ჩავიცვა, ხო. მაშინ იმას დავიხურავ, რა ქვია, რეზინის ქუდს, ჰა? რეზინის ქუდი? კი, ხო, კი. კარგი, აუ, რა მაგარია. წავედი მე მოვემზადები, რა მაგარია. აუ, ზე! აუ, ზე! რა მაგარია. აუ, ზე! აუ, თურქვა აიღე, აუ, ზე! ძალიან მაგარია, წავედი, აბა მოვედი, მოვემზადები. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, აღარ შემიძლია. ლაშა, გაარტყი ხო? ხო. ვიცი. რა არის რანაირად მოძრაობს ეს რაღაცა შლოპანცებია თან ეს ბიჭი შვითებს რო აგაიგე და ვეღარ მეგუნტულება ვერ დავდივარ. რა შვები ბავშვი? ჰა? ჰა როგორია? ჰა? ლუსმანს გავხარ. მე მოისვენე ეხლა, გაიგე რას გეუბნები? უყურე ამას, მოისვენე შენ. ლუსმანს გავხარ. არ გინდა ეხლა. შენ კიდე რას შვები, რას აკეთებ? ჰა, როგორია ეხლა ეს შორტები და ქუდი კაია ერთმანეთთან, ჰა? კი. კარგია, კარგია. შორტებიც კი, ხო მიქნება, ხო? კი, ძალიან. ზედმეტი ხო არ არის რამე, ან ჰა ქუდი ან შორტი. არა, შორტებიც კარგია, ქუდი შენ ხარ მე მგონი ზედმეტი. აი, კარგი, მოიცი მაგ მაიმუნობას ეხლა და ადექი გადი გარეთ მზე გელოდება, მიდი. გადი, მზე მეუბნებოდა წერა ლაშა გამოუშვი, ლაშა უნდა გამრუჯო, მიდი, მიდი, ადექი, გადი. იყოს, არ მინდა, აი, აი. არ გინდა, არ მინდა, პატარა ეს სხივით მეყოფა მე, აჰა. რა სხივი გეყოფა? ადექი ეხლა, ადექი ეხლა გაიხადე გეუბნები. აჩერდი, აჩერდი, ნუ მეჭიკავები, კაცო, გაიხადე. გაჩერდი ეხლა ერთი წუთი დამაცადე, ეხლა აგიხსნი ყველაფერს. ნიკა, მიდი შენ შენი ნივთები ჩაკეტე კარადაში და დადას მიეცი გასაღები, მიდი. ადექი. რო აიტეხე, გაიხადე, გაიხადეო. დაიყო მერე რა მოგივიდა. ვერ გავიხსნი, მწვენია. მწვენია და იმიტომ. არ მიხდება სიშიშვლე. უყურე ეხლა. ნო რა რა. რა სიშიშვლე არ გიხდება ლაშა, ფაქტიურად ბრგე ხარ, გაიგე? ხო. მიდი. კი არა. მიდი ლაშა, გაიხადე. არა მეთქი. ლაშა გაიხადე მეთქი გეუბნები. აი. მიდი. აი რო გეუბნები რა. ნუ დავციმი. კარგი, კარგი, არ დაგციმი ხო, ერთით რა გეხვეწები? შეხედე რა. კარგი, ლაშა რა ვქნათ იცი? მაშინ რა ნაბადს მოგიტან, გინდა? ჰა? ნაბადი არ გინდა მოიტან? რაც მინდა ნაბადი. რა ვთქვი, ნაბადი არ ნაბდიანი ვაჟკაცი იქნები მერე, არ გინდა და ისე გადი ხო იმაში რა ქვია? აუზზე, ჰა? წავედი მე სახლში დავანებე. სახლში წახვედი, მოიცადე ერთი წუთი, მოდი აქ. სად წახვედი, მოდი აქ დაჯექი ერთი წუთი. დაჯექი აქ, მოდი აქ. დაჯექი მოვიფიქრე. რა მოიფიქრე? შეისუნთქე. შესუნთქული მაქვს უკვე. კარგი, მაშინ ესეთი დაჯექი. მომისმინე ეხლა რა შვებით. მე ეხლა გავალ აუზზე, გაიგე? და გადახვდები წყალში და დავიწყებ მიშველეთ, ვიღშობით ხო, ხო გაიგე? ხო. ხო და მერე შენ ამ დროს გამოიპარე და ჩახტი წყალში. გაიგე? მაგრამ პრინციპში რაც უნდა ეხლა მიშველეთ ვიღშობი რა, ესე რომ გავალ ეხლა მაინც მე დამიწყებს ყველა ყურებას. ხო, ძალიან კარგი იდეა, მიდი, მიდი. მიდი, მოდი ხარ, კი, მე აქ დაგელოდები. რას ქვია დამელოდები, ლაშა ადექი ეხლა ნერვებს ნუ მიშლისო და გაიხადე ლაშა. ლაშა ადექი. აჩერდი ეხლა. ლაშა ადექი, გავიღალე ლაშა რაღაც სირცხვილია მართლა. რა სირცხვილია ყველა ესე ვარ, კაცო გაიხადე. აი, რო გეუბნები, მე ხედავ რა თვალებით გვიყურებ და. ხედავ, ხო, ხედავ თვალებზე ეწერა რა სითქიაო, ხო. აი შენ დამციმი და გარეთ რო გავალ იმ ხალხს რა გააჩერებს მერე. კარგი, ხო, კარგი, აღარ დაგციმებ, ხო. აღარ დაგციმებ, ოღონდ სხვებმა თუ გაიცინეს და მე თუ იმათ სიცილზე გამეცი და ეგ არ ითვლება იცოდე, კარგი? ხო? შევთანხმდით, მიდი ერთის გეხვეწები რა ერთის. აი, ერთი ხა შენ ნერვებს რომ მიშლი მეტი გეუბნები, ე. დამანებე თავი. ხო, ბავშვი. ა, კიდე არ გამოუცვლია. არ ისმის და რა ვქნა ეხლა რა გავაკეთე. რა არის, რა? ზურგზე ცუქანია. შენ? მეც. ლაშა და იცი რა მოვიფიქრე? ძალიან სწრაფად გაიქეც ისე რომ ვერავინ ვერ დაგინახოს და ჩახტი წყალში. ნუ ძალიან რა, სწრაფად. სწრაფად რა. როგორც შეგიძლია ნელა. ხო. და მარტო თავი ქონდეს გამოყოფილი, თავზე არ გეტყობა ესეთი სუქანი რო ხარ. აა, ბავშვი მართლაც გეუბნება, ხო იცი შენ? გადა თავს მართლა არ გეტყობა, ხო, მსუქანი რო ხარ, არა მოყო თავის გარდა არაფერი. აბა შენ რა გონი ნეპტუნი რატო არ ამოდიოდა წყლიდან, ჰა? რა გონია? კარგი რა, კარგი რა, გამანებეთ მე. ბავშვი. გინდა აქედან საჩხაპემდე ვინ მიასწრებს შეგეჯიბრო, ჰა? სირბილი? სირბილით კაცო, არა, რა სირბილით მოდი აქ ტანტალით. დადექი. აი ესე დადექი. უყურე ეხლა. აი ესე მიდივარ. ტან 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 მზად ხარ? კი. წავიდა. ტან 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 ვერ გამასწარ, ვერ გამასწარ. ვერ არიან ეს. რა იყო პაატა, რა არის? ლაშა მარჯვენა უკანი ცივი ყოფილა და არ შეგეშალო. აი. ნიკოსო. გამარჯობა. თათია სად არის? რაღაც საქმე მაქვს. რა საქმე გაქვს? მე მითხარით. ჟოზეს ნამსხვარი მინდა ვიყიდო. აა, მე მეგონა რაღაც სხვა საქმე გქონდათ. იქ სამზარეულოშია და გამოვა. აი ბატონო პროფესორო, თქვენი შემთვარი ნაყინი. მადლობა. ყელი არ მინდა მეთქინოს. აა. თათია. თათია. მე მგონი ჩემი ცოლი მირიგდება დღეს უნდა მოვიდეს. ხო და მინდა დავახვედრო ცოტა ჟოზეს ნამცხვარი, ცოტა შამპანური და ცოტა პოეზია. ჟოზე. ჩასე მოკოკრდა! შავი ღრუბელი. მაგრამ მზის სხივმა მაინც გახია. გახია? ხო. შენს დაბრუნებას დიდხანს ველოდი, რომ მაწვალებდი, ჩემზე ახია. როგორ გახია? კარგია, მაგრამ ცოტა ახია. აი, ფრიდო, შენი ხმა ქუჩის მეორე მხარეს გავილა. ხო, გამარჯობა. რა კარგია რომ მოხვედით საბატონო. დღეს სარეცხს ვფენდი და პერანგი ჩამივარდა და თქვენს აივანზე ხომ არ დავარდა. შეგიძლიათ ნახავთ? კი, ნახავ და თუ იქნა ამოვიტან. მადლობა. არაფერს. თათია, ჟოზე გაქვს ჩემი აბზარისთვის მინდა. არა. აბა ეგ რა არის? ეგ მე მიმაქვს თქვენ და გაგვიანდათ ქალბატონო. თათია, ამას ყურადღებას მომიაქცე, მე წავიღებ. უკაცრავად ნამცხვარი მე მიმაქვს. მე წავიღებ ამ ნამცხვარს, ფრიდონ, მეზობლები ვართ და ნამცხვარს გულისთვის ნუ იჩხუბებ. კარგი, მე წავიღებ. მე პირველი მოვედი და ნამცხვარს მე წავიღებ. აქ საცხოვრებლად ფრიდონ პირველი მე გადმოვედი, ამიტომ მე წავიღებ. იცით რა ვქნათ? შუაზე გავყოფთ და ნახევარ-ნახევარი წაიღეთ. თათია, ნახევარი ნამცხვარი ეყოფა ჩემ ემზარს, ამ თასავით კაცს, კაცი 1.66 სანტიმეტრია. აი ელენე, ნახე პაატას წითელი როგორ უხდება. კი, პაატას ძალიან უხდება წითელი. თეკლა, შენ სერიოზულად ამბობ? ხო. ხო, ძალიან უხდება პაატას. ძალიან. მენე, ელენე, ეს ვაიმე ნიკა არ არის? ნიკა! ნიკა ჩამოდი მაქედან. ნიკა არ დაგინახო გადმოხტე. ნიკა! ნიკა, არ დაგინახო მეორეჯერ ეგრე გააკეთო. ამოდი წყლიდან. ვაიმე, ფეხი, ვაიმე, აღარ შემიძლია გავიტანჯი რა, რანაირად დებენ ამ შეზლონგებს რა არის? როგორ? ვაიმე, პაატა, კიდე მიატყე ფეხი. მივარტყი, აბა რა ვქენი, ვაიმე. პაატა, მოხვედი? ხო, მოვედი რა, ხო მოდიან ხოლმე ადამიანები და მეც მოვედი რა. ხო. პაატა, რას აკეთებ? ჰა? რას აკეთებ? რას ვაკეთებ და მინდა რომ გზისკენ ვიყო ცხვირით პირდაპირ, ზუსტად პირდაპირ ვიყო. რატო? იმიტომ რომ მერე ჩრდილისგან რა თეთრი სამკუთხედი მიჩნდება ხოლმე და. ნიკა, მოდი, არ დაგინახო კიდე წყალში ჩახვიდე. ხო ხედავ როგორ გცვივარ, სულ გაკანკალებს. მოდი არა, არ მცივარ. რა არის? მოტყუე. აა, პაატა, შენთვის არ გინდოდა დასალევი? გამარჯობა. არ მინდა რა, დიდი მადლობა. არ მინდა რა დასალევი. წეღან მე და ნიკო ვთამაშობდით იმას ჩაყვინთობანას. ხო და იმდენი წყალი ჩავყლა და რა დასალევი აღარ მინდა არაფერი ხო. ხო მოვიგე, მოუგე შეიცვის აბა ხო. ხო, მაგრამ შენ ზევიდან ვერ გადმოხტი. ვერ გადმოხტი კი არა, არ გადმოხტი. რა არის ეგ რა საბავშვო რაღაცაა, გადმოხტობა რა არის ვერ გავიგე. მოიგონა ეხლა, რისი გადმომხტომი ხარ შენ, რისი გადმომხტომი ხარ? შენ ხალათიანო შენ, მოდი. მოდი. რა გინდა, აბა რა გინდა? მოდი აქ, მოდი, ხალათიანს უყურებ. მოდი დადექი აქ, მოდი აქ მიჭყვიტინებს ზე, მოდი. მოდი დადექი, ცოტა კიდე, ცოტა გამოიწე, ცოტა. ხო, კარგი. აუ რა არის, ლაშა, რამხელა ჩრდილი გაქვს, შენ ცივ და წადი არ მინდა დამანებე. წადი დამანებე. რას მიყურებ შენ მე? თქვენ არ გიყურებთ, უბრალოდ იმ მიმართულებით ხართ, საითაც მე ვიყურებ. ხო. ნამცხვარი მე მიმაქვს. არა მე მიმაქვს. თათია, ნამსხვარი მე მიმაქვს. კი ბატონო. აი, ამ ხნის კაცი ვარ, ხო? ხელოვანი კაცი, კულტურის დამსახურებული მოღვაწე. და არა გვაქვს დაფასება ამ მსახიობებს რა. ნამსხვარს მე წავიდე. აი, ბატონო პროფესორო, ქალი ვარ და არ უნდა დამithმოს, ვაჟკაცი არ არის? აი. მე ქალბატონისთვის მიმაქვს. დიახ, ქალბატონისთვის. ამას ვაჟბატონისთვის. ვაჟკაცია ემზარი. ძალიან დიდი. ხო და დაუთმოს ქალბატონს. იცი რა, არ მაინტერესებს ვინ ქალბატონია ეს და რა ჩემი საქმეა ვინ გინდა ის იყოს. ახალია ხო? რა უნდა გელაპარაკოთ? აი, რა უნდა გითხრათ ეხლა მე თქვენ და თათია, მომიტანე ნამცხვარი მე მიმაქვს. არა თათია მე მიმაქვს. არა, მე მიმაქვს ნამცხვარი. თათია, შვილო. აი აქ გავდე ეს ნამსხვარი და ვისაც გინდათ აიღეთ. ფრიდონ დაჯექი. არ წახვალ? არა. ფრიდონ დაჯექი. ჯერ შენ დაჯექი. დაჯექი შენ. აჰა. ხო. ფრიდონ. ამხელა ქალი ვარ და ჯერ არავინ არ გამილანძღია სტურუების გარდა. ისინიც იმიტომ გავლანძღე, რომ შათირიშვილებს რო ვლანძღავდი, იმათი მხარე დაიჭირა. ჯინჭარაშვილები და დათუაშვილები იმიტომ გავლანძღე, სარდაფის გამო გავლანძღე. მერე რომ მოვდიოდი გაბრაზებული გზაში შემხვდნენ კაკულიები და ისინი ჩემო მელანძღა და ძალიან გთხოვ ეხლა შენ თავს ნუ გამალანძღინებ, არა ვარ ეგეთი ქალი, იცი შენ ეს კარგად. თათია, მოდი ამ ნამცხვარს მე წავიდე, თქვენ ციფრებში გაფუჭდება. კარგი. რა? რა გაკეთებ რა არის? ბატონო პროფესორო, რა არის ეს რა? გავიქცეთ, თორემ ცუდი რამე მოხდება. თათია. აი მე რა უნდა გავაკეთო დაჯექი ეხლა, დაჯექი რა. ნუ. რა არის არაფერი ამათ არის. ესე იგი შენ პასტა ვერ გადმოხდი, ხო იქიდან ვერ გადმოხვდა, ხო? არა, ეშინია. ეშინია, ეშინია იმიტომ ხო? მე რა მეშინია, ვის ეშინია გამანებე. მოიცა პაატა, მართლა გეშინია. რა მეშინია, თეკლა საიდან მოიტანეს ვერ გავიგე რა, საიდან. კარგით რა დაანაბეთ ადამიანს თავი ეშინია. არ მეშინია რა, ვის ეშინია, მე მეშინია რას ლაპარაკობთ? თქვენ იცით ბავშვობაში მე რას მეძახდნენ, ჰა? რა, ცხვირას? ყოფილას? წოპეს? სიპის? კაუჭას. კარგით, ეხლა გამანებეთ თავი არაფერსაც არ მეძახდნენ. ხო, არაფერსაც არ ეძახდნენ. დაიწყე რა, ამათ ხო მეტი რა უნდათ, რაღაცა წამოხსნეს ადამიანს რა. ვაიმე ლაშა ის გახსოვს მამამ ქობულეთში რო წაგვიყვანა და პლაჟზე არხი რო გაიყვანე. ვაიმე ლაშა რა არხი გაიყვანე? მიდი მოყერე, აბა მიდი რა არხი გაიყვანე, მიდი აბა მოყერე. რა? მიდი. რა არხი გავიყვანე და იცი როგორ გავიყვანე? აბა. როგორ? პარაშუტით მინდოდა აფრენა. ხო და პარაშუტით რომ მინდოდა აფრენა, პარაშუტს გამოვეები და ხო და კატერი ხო გავიდა ზღვაში. ხო და რო დაიჭიმა ეს თოკი რო დაიჭიმა, ხო? ხო მერე მე ვეღარ მოვასწარი ახტომა. მე ვეღარ მოვასწარი ახტომა, ხო ამ პარაშუტმაც ვერ ამწია ბოლომდე. ხო და ესე ბოლომდე გავედი და გავიყო. აი ესე გავიყვანე ახტომა. ლაშა და ის გახსოვს? წალყევით რო გეშინოდა და რო ამორბოდი რა რა რა. მიდი მოყერე რა, რა ხდება რა არის? მე კი არ მეშინოდა, ტალღებს ვიტყუებდი ზემოთ ვიტყუებდი, მე რომ ამორბოდი, მე მომყვებოდა მარტო ტალღები და რა ჩემ კი არავის არ მომყვებოდა, მთხოვდნენ ეხა იქ რომ აბა ერთი გამოიქეცი, გამოიქეცი და ამორბოდი მეც ეს და მომყვებოდა. ისეთი გახარებული ვარ, რომ ვირიგდები. იცი რა, მე პირობას გაძლევ, გამოვსწორდები. აღარ დავაგვიანებ. აღარ დავლევ. ტყუილსაც აღარ ვიტყვი. იცოდე, ბოლო შანსს გაძლევ. ხო, რა თქმა უნდა. ბოლოს წინა, მაინც. კარგი, წავედი და სანამ ჩვენთან გადმოხვალ, მანამდე მე რამდენიმე დღით გადმოვალ აქ. ხო, ვაიმე როგორ გამახარე, როგორ ძალიან მიხარია და იცი რა, სხვასაც გაურეკავ და გავაგებინებ, იმასაც გავახარებ, ხო? მიდი, მიდი, გაახარე. ხო, ხო, მე ვარ. ირინა,. ხვალ არა მოხვიდე ჩემთან. რა? მათქმევი ნიკას სხვა არ დამიკიდე ყურმე, არ და როგორ გაუხარდა, როგორ გაუხარდა? გაუხარდებოდა, აბა რა იქნებოდა. ამ ლექსს რა ჭირს რატომ? მოვა, აი. გამარჯობა. გამარჯობა. ეს ახალია, ხო? რა? ქალბატონო, გაიცანით, ეს არის ჩემი არ არის საჭირო, მე ვხვდი ვინც არის. ფრიდონ, ვინ არის ეს ქალი? მეზობელია, ქალბატონი ნუნუ. არ არის საჭირო გითხარი, მივხვდი ეს ალბათ კიდევ ერთი შენი ქალბატონია, ხო? ვინ? ბიჭო, წინა ვინ იყო? ვინ იყო და რომ მითხარი მისამართი შეეშალაო? შენ რომ ატყუებ მე? არ მითხრა ეხლა ესეც შინაურიაო. რა ხდება? რა ხდება? რა ხდება და არ არის ეს შენი საქმე. ჩვენი საქმეა ეს, როგორ მეცოდება შენი ცოლი შენ ხელს. ლორის სიტყვა მათქმევინე. არ გათქმევინებ არაფერს, აი ეს შენი ჩემთან იყო შენი პერანგი და წავედი მე. რა? აუ მე გამახსენდა მაგარი გამახსენდა მე ხო? ეს დღე ვიხრჩობოდი ბავშვობაში. ვაიმე პაატა მართლა იხრჩობოდი რა მაგარია. აი იხრჩობოდი. ხო, ვიხრჩობ მოყვე? ხო, ბატა, ბატონო. ნახე რა მაგარი გოგოა. მე მიდი მერე ლაშა მე რას მეუბნები? მიდი ლაშა, მიდი, მიდი. სად მივიდე ახლა გავისეინე უბრალოდ და ეგ არის რო. სად უნდა მივიდე? მომისმინე, ეხლა ეგრე არ მიხვიდე ლაშა, სისხლია, წყალში თავი მაინც ჩაყავი. ჩაყავი და ჩააწე. მიდი. ჩაყო არა ისა. ხო და გითხრათ, ბავშვობაში ვიხრჩობოდი. ხო და ვიღაცა მსუქანი ქალი დაცურავდა იქვე. ხო და თავიდან კი არ უნდოდა რომ გადავეჩინე. არ უნდოდა რომ გადავეჩინე, და ფეხს იქნევდა ეს, ესე იქნევდა ფეხს, გაიგე? აი ესე, აი ესე ფეხს იქნევდა, ხო და ხო ის წყალში იყო მაშინ რა, მე ხო მე მაშინ მე წყალში ვიყავი, ხო და არ უნდოდა ესე, მერე დაიწყო მიშველეთ, მიშველეთო და ავდექი და გადავერჩენინი, აბა რა ვქნა რა გამო აი ეს გადავერჩენინი იმ ქალს, ხო. რა კარგი ისტორია. ა, ლაშა. აი რა ტყუილად ჩავყავი რა თავი რა. რატო რა ხდება? იცი სახეზე რას გავდა? კარგი ხო რა იყო რამე. ეს ის არ არის შენ რომ მიფიქრე. არც ეგ. ეგ მით უმეტეს არა, არა, არა. აღარ გინდა რა ჟოზე? ჟოზე ვიღაა? ნამცხვარი. კარგი რა. წესიერად მაინც მოიტყვი. ჯერ არ შევრიგებულ ვარ და უკვე მიღალატე და მომატყუე. ჩემი სახელი აღარ ახსენო. მობრძანდით. ეს რა მიყავი? რა გიყავი? ეს რა გამიკეთე? ურიგდებოდი, ცოლს ურიგდებოდი და ეს რა გამიკეთე? ჩემი ცოლი იყო ეს. ვაიმე, შენი ცოლი იყო? დედა რა კარგი ქალი, რატო არ გამაცანი ფრიდონ? ქალბატონო ნუ. ვაიმე, ფრიდონ. ქალბატონო ფრიდონ, ვიცი ხა შენ გინდა სიფრაზე გადმოანხიო და დავიგდე ყური, შენ ეხლა უნდა წამოხვიდე სტურუებთან და იმას ისინი უნდა გამოლანცხო. მე შენ მარტო. და ისინი გალანცხე. მოდი, შედი, მიდი, შედი, მიდი, მიდი. მე რა ადამიანი. ვაიმე, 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 აღარ შემიძლია თავი ტანჯე. რა არის? 24 საფეხური რა ამბავია კაცო. ვაიმე. უფ. აი იტეხეთ, ვერ გადახტები, ვერ გადახტები. ვი, საიდან? მე აქედან? რას ქვია ვერ გადახტები? რა იციან ეხლა თეკლამ, ლაშამ და ელენემ, რა კარგი ესე რომ დადგები და არწივით რო გაშლიფცემს, მერე უფროს კამარას რო შეკრავ და რო მოემზადები და რო უნდა გადაეშვე და აი მე. არა, არა, პეტო, ძმაო, არა, გაანებე თავი, აქედან არ ჩახვიდე, რამე შარს არ გადაეყარო, ჩადი ისევ კიბეებით. მაგრამ აქედანაც რა ჩავა, კაცო, რა არის, რამ სიმაღლე კიბე. შანსი არაა მე რო აქედან გადახვდე, შანსი არაა რა. არ მინდა აქედან რო გადახვდე იმ სიმაღლე, სანამ იქ ჩავა, მთელი ცხოვრება თვალწინ გამიბერს, კიდე დრო დამრჩება კიდე ცოტა, არ მინდა. გამანებე თავი, არ მინდა. რა იტეხეთ ეს, ვერ გადახტები, ვერ გადახტები. რა ხალხია, ვინ არიან ესენი კაცო? ამოდი, ამოდი, ამოდი. ამოდი. რა არის? რა არის, გაკეთე, შანსი არ არის, რა. რას აკეთებ, ბატ? რას ვაკეთებ? ვერ ხედავ რას ვაკეთებ, რას ვაკეთებ და ბოლთას ვცემ. ნუ ბოლთას რა, ბოლთუკას. რა შვებ, ბატ, ახდრი? დამაცადე ლა შე ერთი წუთი გადახვდები, ხო, გადახვდები, აბა რას ვარ? მოიცადე. არა, მე ვიფიქრე პაატას ეშინია მეთქი და. რა მეშინია ლაშა, რას ლაპარაკობ? ისი მეშინია, რას ლაპარაკობ? მოიცადე, აბა გადავიხედები მაშინ. ისი მეშინია, მიდი გადაიხედე. მოიცა, ხელს მოკიდებ რა. აი, გამისწრა გული რა. არ ჩემი გეხოტები, არ შემეხო რა. არ შემეხო, ხო? არ შემეხო ლაშა, ერთი წუთი არ შემეხო. ძალიან გთხოვ, არ შემეხო რა, არ მომეკარო. არ მომეკარო ლაშა. გეშინია ხო პაატა, გეშინია რა გადამხობის. რატო ფიქრობ მაგას? კი არა, მეშინია უბრალოდ სასაცილო არ არის, ისე ვიძახ, სასაცილოა რა, არ მომეკარო, რა, მეშინია. აა, მაგიტო იძახი ხო? ხო, კარგი, მიდი მაშინ გადახდე. აუ, არა ლაშა, მეშინია. აბა არ მეშინიაო? მეშინია რა, გადახტომის კი არ მეშინია, უბრალოდ იმ სიმაღლეა სანამ იქ ჩავხტები, ჰაერში გავცივდები და არ მინდა. აჰა, ხო. ისე აქ დგომითად გაცივდები შენ. ხო, შეცდი. ეს ნაკსოვი ქუდი უნდა დაგეხურა. ხო, აი ეს არის სასაცილო, აბა ეს კი არა. აი სასაცილო, ა? კარგი რა ლაშა, გამანებე თავი. არ მინდა გეხოცები რა, ჩადი შენ და მეც ჩამოვალ აქედან. არ მინდა. მიდი ეხლა გადახტე. არ ვხტები ლაშა, გამანებე, წადი რა, დავრჩები მე აქ, რა გინდა, კაცო, დავრჩები. ვა, პეტო? არა, არა. არ ხდება? ვერ. თეკლამ და დედამ დავიმბორეს, დროზე გადმოხტით სახლში წავიდეთო. აი, გესმის? დროზე წამოდითო, გადახტითო, სახლში წავიდეთო. ჩადით თქვენ და მე დავრჩები აქ, ხედით დატყვნები და მერე ჩამოვალ როგორმე, არ მინდა. რა ხედით დატყვნები, პაატა, რეებს ლაპარაკობ ეხლა. მეჩქარება მეთქი გითხარი, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. მეჩქარება. აუ, რა საქმე გაქვს ერთი მითხარი, აბა რა საქმე გაქვს? პაატა, გეხოცები, გადახტი ეხლა რა, გადახტი, თორე აი ხო ხედავ, ქვემოდან დაქცინიან. მე კი არ დამცინიან, შენ დაქცინიან, ქალაქიანი კაცი რო დგახარ ყოშკულაზე. ხუი ხო. აა. დროზე თუ არ გადმოხტებით, ეს კოშკურა ლაშა ვიდასწრავს ვერ გაძლევს და ჩაინგრევა. დავაკარგეთ. ჰაი მე პაატა, აი შეხედი, ხო ხედავ, არც ისე ადვილი ყოფილა. მიდი პაატა. მიდი პაატა, მე შენი მჯერა. მიდი შენ ამას შეძლებ. არ მინდა, ლაშა ნუ მამხნევებ, ლაშა ნუ მამხნევებ, არ მინდა გამანებე. კარგი არ გამხნევებ მიდი გადახტი პაატა. დაითვალე და გადახვდები. კარგი, დავითვლი და გადახდი. კარგი, მიდი. 1 2 და რა ორი და ლაშა რა ორი და 1000-მდე დაითვალე კაცო, ეგ დაიყო 999-ზე, რა ორი და არ მინდა კაცო. კარგი რა პაატა, რა 999-ზე გეუბნები, მეჩქარება მეთქი ძალიან დიდი საქმე მაქვს. გამანებე თავი ლაშა, არ ხვდები. ვა, ეხა გადახტი თორე გადაგაგდებ. რა გადამაგდებ ის კი არა, რა ვის მე გადამაგდებ შენ. ო გეხოცები არ გადამაგდო ლაშა. ო ხო არ გადამაგდო გეხოცები რა. არ გადამაგდო გეხოცები ლაშა მიშინი არ გადამაგდო რა გამანებე თავი რა არ მინდა. გადახტი მეთქი მეჩქარება არ მინდა ლაშა გამანებე ჩადი შენ თუ გინდა რა გინდა რატო ამოხვედი ნერვების მოსაშლი რაც ამოხვედი ჩემი რა გინდა ვერ გავიგე კაცო. საქმე მაქვს და ჩადი მეთქი არ გადახტი გამანებე თავი. მეჩქარება. არ მაინტერესებს. წამოდი მაშინ ესე ჩავიდეთ მე არ მინდა გამანებე მე თვითონ ჩავალ არ მინდა ვაიმე არ მინდა გეხოცები ვაიმე ვაი ეს მაგარი ტიპია, ჩასვლა თუ გინდოდა რაც ამოდიოდი და. ისე რა მაგარი ჩავიდა, ნახე რა სუხანია. გამარჯობათ. გამარჯობა. ჟოზეს დამცხვარი მაქვს შეკვეთილი წასაღებად მინდა. ხო. აუ, სახლები როგორ მეცნობით? მადლობა. ჩემ მეზობელს გავხართ. რა გვარი? რა გვარი? ჩხეიძე, ჩხეიძე, ირაკლი, ხო? არა, ნინა ჩხეიძე. ნინა ჩხეიძე, რა ნაცნობი სახელი და გვარია. აა, ის მოდელი რო არის, თაკო ჩხეიძე, ალბათ იქიდან მეცნობს. ნინა ჩხეიძე, ხა ნახავ. კი, აი მიწერია ნინა ჩხეიძე. ჩერტოების კი, მე ვარ, დიახ, მე ვარ. იცით რა არის? თქვენი შეკვეთა არ არის მზად, იმიტომ რომ ჟოზე, ხო, ჟოზე გადმოაგდეს აუზის კოშკიდან და წყალში პირდაპირ მუცლით დაეცა და ვერ. რა, ჟოზე? ახალხია პროსტა გავგიჟდი, არავის გადაეკიდნენ მაგას. გავგიჟდი. არ და ნამცხვარი მინდა. არა უშავს ქალბატონო, თქვენ არ ინერვიულობთ, თქვენ კი არა, ისეთ ვარსკვლავებს ვეუბნებით ხოლმე უარს, იმდენი შეკვეთა არის. ვარსკვლავი დადიან ჯოჯოს. კი, ეხლა ისეთი დრო არის, რომ არავინ არა, მაგრამ მერე შემოიარეთ და გაგაცნობთ ვინმეს. უი რას? კარგად. კარგად, კარგად.